დარბაზია, ხო, ფალოპირობა შექმნილი ვარჯიშისთვის. Dimi ma cosa, dai fai. Solo di riabilitazione mortale. Anna mi trova in Cia, quella mi matule per Madoni Merabis, Splili, Cartoli Parigao, Bislami Carepaci, Aris, Carlos Oblat, Didi. Scendec, Catarana, che talisma vas moitos, tu mezzara, e Saris Zunua, Tau Bebis Alzata. Olimpia da Tokyo Shiro, Minda, Mivulozo, Versol Adamias, patom mera bazatas, tedigulit, es uagresat mișnulovani, sapatiot puteva, sportis raindis, da, mintea gadmokset, sportis raindis. Hala mertat, miulocu, patom mera, mintea raindis, toleva uve oficial. Dres, cartul Parikaobis განვითარებაში შეტანილი უდიდესი წვლილისთვის, საქართველოს Parikaobis ფედერაციის პრეზიდენტს, ბატონ მერაბ ბაზაძეს, მივანიჭეთ სპორტის რაინდის წოდება. Სიმბოლურია, რომ ეს მოხდა ახალ რეაბილიტირებულ დარბაზში, სადაც ყველა პირობაა შექმნილი ჩვენი მოფარიკავებისთვის და მე მინდა ბატონ მერაბს და ყველა მოფარიკავეს დიდი სპორტული წარმატებები უსურვო. Სპორტის რაინდის წოდების მონიჭება ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულია, ვინაიდან განვლე ძალიან რთული გზა გავიარე ამ სპორტის აღორძინებაში და ჩემთვის დიდი პატივია, რომ მინისტრმა ეს წოდება პირადად მომანიჭა. Ეს ხელშეუწყობს ჩემ მოტივაციას, რომ საომოლოდ გავაგრძელო კიდევ უფრო მეტი ენთუზიაზმით და Parikaoba აიყვანო უმაღლეს დონეზე.